ხე. კარგია როცა ხარ ხე. ჩრიალებ მაქსიმუმ თუ უბედური ხარ, დარმანია მოგჭრის. ნუ თუ ბედნიერი ხარ და კარგ ვარსკვლავზე ხარ გაჩენილი, გადაგგავენ. ხე კარგია, მაგრამ ხეობასაც აქვს თავისი მინუსი. ვერ დადიხარ, ვერ გადაადგილდები. ინფორმაცია შენთან არ აღწევს, რადგანაც მარტო მეზობელ ხეებთან გაქვს კონტაქტი. ამიტომ თითოეული ჩვენთაგანი რომ არ იქცეს ხედ, რომ გქონდეს კონტაქტი, რომ უყურებდეთ სამყაროს, რომ შეგვეძლოს ერთმანეთისთვის ახალი ამბების, აზრების გაცვლა, მე ვიწყებ აკრედიტაციის გარეშე წინასაარჩევნო ედიშენს. რითი დავიწყო, ვისით დავიწყო აკრედიტაციის გარეშე? ამით? ნუ ამით რა ეს ხო ისედაც იცით რომ ეს იდიოტია. იმით? ნუ ის მაიმუნია ეხლა იმით როგორ დავიწყო? ნუ ამითაც შეიძლება, მაგრამ პრინციპში დაწყებას რაც შეეხება, შალვა ნათელაშვილით რო დავიწყო? შალვა ნათელაშვილი კარგია, რატომაც არა. მაშ ასე. აკრედიტაციის გარეშე წინასაარჩევნო ედიშენი. შალვა ნათელაშვილი. ვიწყებთ. მოკლედ ერთ-ერთი ის ხალხი, ვინც ერჩის ჩვენს შალვას, არის მემარცხენე ალიანსი, ლეიბორისტებიდან წამოსული სასტავი, რომლებიც ეხლა აი ამ ოფისში არიან და რომელსაც ეხლა ჩვენ დავადგებით. წავედით აბა. ალე რატო გიხარია? შენ ხო არ იცი რატომ მოვედი? კაი რამისთვის არ მოხვიდოდი შენი. ხო, კარგი. დამათვალიერებინეთ აბა. მობრძანდით ბატონო. სულ იძახით უფულო პარტია ვართო და. არ გვითქვი. შენი ოთახი სად არის აბა? ბატონო სტუმრები გვყავს. აა ბატონი სოსო, გამარჯობა. ხალხი დაკარგული ჟურნალისტები. აი თქვენ ხედავთ შალვა ნათელაშვილის სურათს, რომელიც შალვა ნათელაშვილის სურათი არის. რომელია აქედან? აი არ ჩანს გვერდზე დგას რა და აბა რაღაცეების გამოდიხართ ლაპარაკობთ ხო? ხო და არის ვარიანტი რომ დაბოღმილი ხალხის პოზიციიდან ლაპარაკობთ რა. არა, დაბოღმილი ხალხი სხვანაირად ლაპარაკობს. ჩვენ ვლაპარაკობთ ფაქტებით. აი კონკრეტული ფაქტები შალვას წინააღმდეგ გაქვთ? აი შეხედეთ. ეს გაზეთში გამოქვეყნებული, აი როგორი მოლი აქვს. თითო ბუჩქში მიცემული აქვს 3000 ლარი. რა იცი? თვითონ მითხრა 3000 ლარი მივეციო და კაი, ეს გასაგები, ეს არ არის კომპრომატი ჩემთვის. მეტსაც გეტყვი. აი ეს რაღაცა ისეთია, საეჭვო. ვენის საბანკო ანგარიშები. აი შეხედეთ ეხლა. ბელა ალანია, ბანკი ვენა, ანაბარი 98000. მაჩვენეთ. 98000 ევრო, 117500. მაჩვენეთ. 118000. აი დავაჯამოთ. გამოდის 325000 ევრო და შეიძლება საქართველოში ესეთ გაჭირვებულ ქვეყანაში. თვითონაც ვერ უარყოფს ამას. როგორ უარყოფს, ვერ უარყოფს. აი ეხლა მომისმინეთ ეხლა. მე გეტყვი რასაც ამბობს მაგაზე. ხო, რას ამბობს? ერთხელ კომენტარიც გააკეთა. მაგას ჩვენ თვითონ ვკითხავთ, მაგრამ ხო კი ბატონო, კითხეთ. თუ გინდა მე გეტყვი რას გეტყვი. რას ამბობს, რას? რას ამბობს და ვენაშიო იქაურმა ქართველებმო შეგვიგროვესო 1000 მერე რა? ევრო, 20 ლარი, 20 ჯიგრულად შეუგროვეს. მერე ჯიგრულად მიეცა ბავშვთა სახლისათვის გაჭირვებული. ეხლა თავისი ფული იყო და რა, ვისაც მისცემდა? მის ჯიბეში რო იყო ხო, კაი. ფულების აი ეგ ეხლა ის რას რა კაცს აქვს დეკლარირებული, ეგეც არ არის შალვა როგორც ჯიგრულად შეუგროვეს, ისე ჯიგრულად გადაცეს ბავშვთა სახლს. ეგ არ არის კომპრომატი. მეტი რა გითხრა ეხლა 100 000 გადაურიცხა 26 აგვისტოს რუსთავი 2-ს. მერე ეკუთვნო, მოიცა როგორ უფასო ის ხო ეკუთვნის. უფასო რო ეკუთვნის იმის გარდა ჩაურიცხა რა 100 000. იცი რო გადაურიცხა? დოკუმენტი მაქვს რა, როგორ რა ვიცი. ეხლავე განახებთ მაგ დოკუმენტს. აი სამოწყალო კომპანია რუსთავი 100 000 ლარს. აგერ სხვა ტელევიზიებსაც ურიცხავს 6000, 7000, 8000 ნუ მერე მას მაგარი რეიტინგი აქვს რუსთავს, რა გინდა და მისცა იმაზე მეტი. სააკაშვილს აძლევს კაცო ეხლა ხო ყველამ კარგად ვიცი. ბიჭო იყენებს, აი მაგაზე ვერ მოედავები, უნდა პოლიტიკოსია, რეკლამა უნდა, გასაგებია, რუსთავი ორს მისცა დიდი ფული 100 000 ლარი გადაუხადა რომ ქონოდა რეკლამა. სააკაშვილთან ბრძოლის გამო ბევრმა ფიზიკური, მორალური ზიანი მივიღეთ. მარტო ჩვენმა პარტიას საზოგადოებას რო თავი გავანებოთ. შენ რა მორალური უფლება გაქვს, რომ სააკაშვილთან გარიგებაში მოიცა, ეხლა სააკაშვილის ქონებას სააკაშვილის ტელევიზიაში ფულს ვიყენებ, მაღალი რეიტინგი აქვს და ვაძლევ რომ მოვიგო. ნუ მორალური არა, ეს არ არის კომპრომატი რა ჩემთვის. ძვირფასო მეგობრებო, ესე იგი მემარცხენე ალიანსის მუშაკებმა, პარტიულმა მუშაკებმა ვერაფრით ვერ დამარწმუნეს, რომ შალვა ნათელაშვილი არის ცუდი კაცი. სახლი აქვს რა, აი წავალ ეხლა იმ კაი კაცთან სახლში, ესე დაუპატიჟებლად აკრედიტაციის გარეშე ქვია გადაცემას, დავადგები და ნუ ნორმალურად შევხედავ, მიმიღებენ ალბათ კარგად. რა სახლია, რა სახლი უნდა ქონდეს, რომ. ხე იქ რაღაცა არ მანახონ და ასე შემდეგ რა. წავედით ეხლა ჩვენ დუშეთის რაიონი, სოფელი ბაზალეთი. აჰა, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ესე იგი ეს არის სახლი, თუ შეგიძლიათ ნახოთ, რომელიც არ აგერევა არც ერთ სახლში. ვიკონტ დე ნათელაშვილის, რუსები რო იტყვიან რადავოე გნიზდო. გამარჯობათ. გამარჯობათ, რა ხდება? სადია კამერები ორიანო? რატო გვეჩხუბებით? ბიჭო! რატო გვეჩხუბებით უკაცრავად? ბოდიში გამარჯობათ. ხელი გაწი მოითი. რომელი ხარ ბიჭო? რატო გვეჩხუბებით? მე შალვა ვარ რამიშვილი, ნუ მეჩხუბებით. რატო მეჩხუბებით? მე რა რატო ჩაწიე მეთქი კამერა. უკაცრავად რატო? კამერა ჩაწიე, მე რატო ღიარე ისე? რატო გვეჩხუბებით? ბოდიში. კაცო, ოჯახში მოდიხარ და სულ სად ოჯახში მოდივარ? აქ არ შეიძლება. ხო, შენი კითხე წეღან. გადაიღე მაინც და მაინც? უკაცრავად. ეხლა დაგალაპარაკებ შენ ვინც კამერები გამორთე ერთი. ჩაწიე მეთქი კამერები. სამხელში გადაგიყარეთ ჩაწიეთ კამერები ორივე ნუ ყვირიხარ, ნუ. შალვა, დააყენე ერთი ადგილად ჩვენ არ იყავი ახლა. თქვენ ვიბრძანდებით. ვინ შენ ვინ აბრძანდები რომ მე ნუ მეკითხე ბიჭო. გაიგე? აი ხა განახე შენ. ისა, ვინ არის და შალვა რამიშვილი არის ამობრძანებული? დადი საერთოდ ხევდახევ აი გული კარო დადი და ჯაცაგო რა აგროვებს. აი ეგრე დადი საიქ. დამალაპარაკეთ. და უღებს იმეებს. შალვა ნათლაშვილია? შენ განახე ვინც არის. დამალაპარაკეთ კაცო. გადი ახლა მოშვედ ახლა შენი კამერები. ხელი გადი მანქანა ჩაჯექი. ხელი რაზე მეთქი მანქანას ჩაჯექი. ხელი არ შემეხო. ჩაჯექი მანქანა. შენ კიდე მიდი. ხელით არ შეეხოთ არავის. შალვას ვიღებ. სანამ დაიბრიდებით აი ეგ ეხლა წაჯექი. რაც მოგივა? რაო? რა ბრძანე? ეხლა განახებ შენ რაც ბრძანე. უკაცრავად. შენ განახებ რაც ბრძანე. ეხლა რისთვის წამოხვედი შალვა? არა, ერთი წუთით. რაც უნდა დაიპოვე. არ შეიძლება სახლის გადაღება? რამდენჯერ გადავიღოთ კიდე მითხარი? მე რო გადავიღო. დაგერეკა ვაფშე. ვინ ბრძანდება ეს ბატონი ვინ შენ ბატონს განახებ შენა. ბატონების დედის ეგ ბრძანდები. ნუ იგინებით. ვიგინები კი დედის არ მე ვიცი მე ჩემ წინააღმდეგ წავა იმის. თქვენ წინააღმდეგ რატომ მოდივარ? რომ მოვედი და გადაღება და ძმაო რა მოდიოდი? რა არა არ შეიძლება რომ ისე არ შეიძლება. დადი აქ ახლა ღიარებ რა. აქ რომ მოდიხარ? მაფურთხებთ. გაფურთხებ კი არა მაიწმინე მაშინ. ნუ თქვენ ვინ ბრძანდებით სახელი და გაკენებ შენ თავს ყველაფერს. უნდა გადავიღოთ მე რა მე გადავიღე როდენ რა მნიშვნელობა აქვს 10 ჯერ რო გადაიღეს მე მერამდენჯერ გადავიღე მე. 10 ჯერ მოაჩვენეს ტელევიზორში. აი იქ იყავი ახლა წახვიდე. არჩევნების წინა დღეს შენ თუ კამერები არ გადაგაყალაბ ზონივით ახლა განახებ. არჩევნების მოდიხარ ბიჭო მელასავით აქ ატო. მელასავით მოდი. თქვენ ვინ ბრძანდებით ვინ? ვინ ბრძანდებით? ბიჭო ირაკლი დაურეკე დუშეთის მილიციის უფროსს ეხლა გადმოვიდეს აქ. მილიციის უფროსს დაურეკეთ. დუშეთის მილიციის უფროსს დაურეკეთ მილიციის უფროსს მოვიდეს აქ. დაურეკეთ მილიციის უფროსს სასწრაფოდ. ვინ ბრძანდება ეს ბატონი უკაცრავად? მე იქნებ კეთილგანწყობილი მოვდივარ. რა არის კეთილგანწყობა? დადიხარ ყობე და სურათებს ნუ იგინები. ეგ არის კეთილგანწყობა. ნუ იგინები. შენ შეგაგინე? ნუ იგინები. შენ შეგაგინე? მე არ მიცნობ ვინა ვარ? არა, არ გიცნობ. მე ძალიან მაგრა გიცნობ შალვა. ხო და შესაბამისად მითხარი თქვენი სახელი გვარი მოგმართოთ, გამარჯობათ, ვინ ბრძანდება? რატოა ეს ბატონი აღელვებული? გაგაღელვებ. რატო არ გადავდივარ კერძო საკუთრებით. შენ მომისმინე ძმაო. ველაპარაკები ქალებს მე ეს ბატონი გააჩერეთ. ბატონები ბიჭო, ბატონები კი არა. გაჩერდეთ ეხლა. ესე უკაცრავად. გაჩერდი, არ შეიძლება, არ შეიძლება. მოიცა, მომისმინე, კარგად, დამშვიდე. კამერები მოაშვენე, გადაგახალბები მოდი. ვინ ბრძანდება, რატო? გავიგე, ხო და გააჩერეთ თუ შეიძლება. მოდი ახლა. მოვიდე, ხელი. მოდი ახლა. ხელი გამიშვით, ხელი. მოდი ახლა. ხელი გამიშვით. მოდი ახლა მეთქი. თქვენ ვიბრძანდებთ, რატო უნდა დაგემორჩილოთ? გაბრძანებ შენა, მოდი ახლა. ხო და რამე დავარღვიე რა გადიხარ, ღობე ბრძოლას თქვენი საქმე არ არის, მე რა. რა არ არის ბიჭო ჩემი ძაღლი? ეს არ არის თქვენი დაცული ტერიტორია. შენ რა მოგივა? ეგ არის ჩვენი ოჯახი იგივე. მე ხო არ გადავდივარ, ხო არ ვის დაურეკე რომ მოდიოდი? რატო უნდა დამერეკო? რატო მოხვედი ძმაო მელას ეგ თქვენი საქმე არ ბიჭო, არის. ჩემი საქმე რა არა, შენ თავში ჭია ხო არა? აი ხა მას შეურაცხყოფას მაყენებ. ვისი ხარ და იმიტომ? ხო გაგატარებინეს გუგულივით გაგალით. შენ ვინ კიდე მოგი შენ რა შენ ვინ ახარ? ვინ ბრძანდე? რატო არა აქ მოგინდა შალვა? მე ნუ მაგ საქმისთვის არ ახარ მოსული. აბა რისთვის ახარ მოსული მითხარ? რომ აქ ვიმყოფება. არავის არ აქვს უფლება რომ შეურაცხყოფა მომაყენოს. მიმდებარე ტერიტორია. რა ნუ შეეხები, ნუ მე არავის მეათე ჯერ უღებ უკვე შალვა. მე ვუღებ. რაღა არჩევნების წინა იმ პერიოდში მოგინდა. მე რაღა არჩევნების წინა. კარგი ეხლა მე რა გადაიღე რა გადაიღე. გახდით ტაქსის. ვინ მოდიან? მთელი ბიჭები მოდიან. მოვიდნენ მერე რა. აი დღე და გადგება. ვიდეოს უღებთო და სხვა ადგილი ვერ ანახე რომ მოდი ჩემთან მე და ერთი წუთი, მოდი ჩემთან უკვე უკვე კანკალებ, მოდი აქ. ვინ კანკალებს თქვენ კანკალებთ მე კი არ. მოდი აქ. რა ენაზე გელაპარაკო რატო ამოხვიდე? მინდა რომ გადავიღო რა უნდა ვის შევთანხმდი რომ ამოხვიდე? არ შემითანხმები არავის. რატო მოხვიდე? ეს არის ყაჩაღობა ბიჭო, რასაც შენ აკეთებ. მოდი ხარ და ჩემ საკუთრებას იღებ ბიჭო. ვინ მოგცა კანონებში გარკვეული ხარ? შენ რო გაერკვია კანონებში, იმიტომ გაატანე 8 წელი ციხეში ბიჭო. 8 წელი არა, 4 წელი. ღილში იყავ შეგვიყვი და გავიგე, გასაგებია. ერთი წუთი დამშვიდდით რა. რა გაატანე ბიჭო, მოდი ტვინი მართლა გასათმერა შვილი მოვარდება. ვინ ბრძანდები და მამაო ვარ, რა გინდა კიდე? მამა უბრძანდები და ესე ეხლა უარესად კაი სიტყვები ესე იგინები? დიახ, ეხლა გავიპარსე პირი საარჩევნოდ. მამაო ეგრე ხო, მამაო უარესად გინება ვიცი. სწორია ეგ ამე? სწორია. უკაცრავად დიდი ბოდიში. ვინ შალვა, შენ ხო ჟურნალისტი შალვა, შენ ხო ჟურნალისტი ხარ რა. დამშვიდე. რა მოყვა ამა წინათ რო ამოვიდნენ რა. არ შეიძლება რომ ყველანი დამშვიდდეთ. ნახე რა მოყვა ამას წინათ აქ რო იყვნენ ეხლა ყველანი რომ დამშვიდდეთ არ შეიძლება. გამოსაცნობ. ყველანი ვიცნობ კარგად. ამას წინათ ვინც იყო ამოსული ნახე რა მოყვა იმას. კაცი, ხელდახელდაცვები მელიაზავით. შენ ვინ მოგცა იმის უფლება რომ მოდი ხარ და აქ სახლს იღებ. ვის შეუთანხმდი ვისა? მე რა ვის შეუთანხმდი? შენ ახლა პროვოკატორი ბიჭო. რა გინდა? პროვოკატორი ხარ შენ. ხელებს მოიქნე. მოვა შალვა და შენ არ რო დატკბა მაგიხსნი შეიძლება რომ მალაპარაკო. აბა ხო მიდი აბა ილაპარაკე. მე რას გადაეკე? არა არა კარგი აბა ილაპარაკე ილაპარაკე. არა კარგი რამაზ ილაპარაკე აი რისთვის ახარ ამოსული. ეგეთი თაღლი გინო ხარ. კარგი რამაზ იმიტომ გაატარე 4 წელი და ძალიან მე გპირდები რომ პირადად მე მოგიტან პირადად შენ და გეტყვი ჭამე ვეშაპო ციხეში. რატო ხარ ამოსული აბა მაშინ თქვი რამაზ. კარგი რამაზ ერთი წუთი. პირველი პროვოკატორი ჟურნალისტებისას ძმაო ტელევიზიისას. კარგი, კარგი. კარგი რამაზ. გაჩერდი რა არა უკაცრავად ქალბატონო შეიძლება თქვენ დაგელაპარაკო ცდილობიან. ესე იგი მოდი ჯერ ესეთი ეს აგრესია არ არის. გამოსაცნობი ნიშანი. მე ვარ შალვა რამაზ. თქვენი ქცევა შენი ცირა გააკეთე. ეს არ შეიძლება ესე შენი ცირა გააკეთე მიმატოვებინე სამსახური. აი ეხლა მე წავალ მილიციაში. წაბრძანდი. შენ მიმატოვებინებე ვერ გავიგე, როგორ მელაპარაკებით? მიმატოვებინე სამსახური ბატონო შალვა. შენ გაიგე? რატო გამოვიდი? მაგაზია მაგ ეხლა ღია. იქიდან რაც დაიკარგება? მოდიხართ აქ და რას იღებთ? რას გამყიდველი მგავარ რავი, მე რა მაღაზია მაქვს. გადაიღოთ მითხარ. შენ გამო მივატოვე, აი იქ რამე დაიკარგება. სასამართლოში. და გიცდილებ კი არა. შალვა, თქვენი ქცევა იწვევს აგრესიას. რატო მე რამე? მოხვიდოდი აქ და ნუ გადაიღედი. მე რამდენად უნდა გადაიღოთ მითხარ. მე ლაპარაკი აბა. ყველაფერში პროვოკატორი კაცი. უარესი ხარ ბიჭო, გამომძავლელი კიდე გჯობია. შენ რა იცი, შენი არაკაცობით რა, შენი აფერისტობით გაატარე ციხე. შენა და კიდე მოგიწევს გევლი. ნუ შენ მეეცვია და იმ კაცსა. თორე ვიღაცას მე გამოუძახეთ პატრულს. გამოუძახეთ უკვე. კარგი, დაველოდოთ პატრულს. არ მინდა კი ბატონო. არა, პატრულს არა, ეგრე არ არის. თუ თქვენ პატრულს გამოუძახეთ, დაველოდოთ. აუცილებლად, იმიტომ რომ კარგი ღია იყო თქვენ მესაჩე დაინახეთ რომ შევედით ეზოში. კარი ღია იყო. თქვენ დაინახეთ რომ მე შევედი? ვინმემ დაინახა? მე არ შევსულვარ. გამოხვედით უკვე. გამარჯობათ. გამარჯობა შალვა ბატონო. თქვენ მიბრძანდებით. გიორგი ლომსაძე პოლიციის. ეს აგრესიული ხალხი დამესია, მე არანაირ კანონს არ ვაღვევ, ტერიტორიას არ ვკვეთ, ერთი წუთი. არა, გამოსაცნობი ნიშანი. რა მნიშვნელობა აქვს, შალვა ვარ რამიშვილი. მაქვს უფლება რომ აქ გადავიდე. რამიშვილი წოდება და ის არ არის თანამდებობა. ერთი წამით. ბატონ შალვა მელაპარაკება და გავიგო აზრი ამ კაცის. ესე იგი, არ უნდა მე ვაკეთებ გადაცემას აკრედიტაციის გარეშე. დღეს არის პირველი გამოშვება შალვა ნათელაშვილზე. გადაცემა მე ვარ თავისუფალი რეპორტიორი, ასე ვთქვათ. ამოვედი აქ, პერიმეტრზე არ გადავსულვარ, ღობეს არ გადამეკეთია ეს ბატონი მობრძანდა უშვერი სიტყვებით შეურაცხყოფები მომაყენა. კარგი იქნება რა გითხარი აბა. ხო, დამშვიდით. დამშვიდით. პოლიცია არის აქ, პოლიცია, დამშვიდით. გაერკვევა, ხო? სად უნდა ნახო? სად მე მუქრებით? ვინ თქვა ბრალე ქალბატონო? მე მუქრებით? სად უნდა ვნახოთ უკაცრავად მე მუქრებით? მოკლედ, სრული უფლება მაქვს. კი ბატონო, არ გადავიღოთ. სრული უფლება მაქვს, რომ აქ ვიმყოფებოდე. არავის არ აქვს უფლება აკრედიტაციის გარეშე. აი ეს სახლში გადავიდნენ რომ რაღაცეები. არა, რა სისულელეა? კი ბატონო, დაამტკიცე რომ გადავედი, ვინმე თვითმხილველი არის რომ გადავედი? აგე ბელას უნახეთ, აი ეს ყველი ჩალურჯებული აქ, აგე, ნახეთ, მიდი. და რა მერე? აი ნახე, აგე ბელა. ჩვენ დავარტყით? მიდი, აგე ნახე. რა თვითონ? დამაკავეთ მაშინ. აი ეს კაცი არ შევ. დამაკავეთ. მე მოდი, ქალბატონო ბელა, მე დაგარტყით თქვენ? მე დაგარტყით? უკაცრავად დავარტყი ვინმეს? არა, არ დაურტყეო თქვა. აბა რა ხდება? ჩატეხილო ნახავ ერთი წამი. ნახეთ კი ბატონო, ნახეთ. თუ რამე დავაშავე დავიჯერებ. დანაშაულია ბაზარეთში მოდიხარ და ზედ გვივლი. 50 კაცი ხარ და მარტო ვარ და მე გადაგიარეთ? ხო და რაზე იღებ აი ამ სახეს? რა თქვენი საქმეა რატო? ეგ არ არის თქვენი საქმე. ეს და ხორცი ვარ და არ მინდა რომ გადა. კანონს არ ვარ. 50 კაცი წუხდება ესე იგი. გაგიხსნით. მანქანა იყო იქით გაჩერებული და გადმოვედით. და წამოვედით აი ასე. რომ წამოვედით ის ბატონი ეხლა აქ არ არის, აი ეს ბატონი რო გარბის. დიახ, შალვა კიდე ბიძა ჩემია, კი? ძალიან სასიამოვნოა. შესაბამისად, ჩვენ არანაირი ავი განზრახვა არ ქონდა, ჩვენ საკუთრების უფლება არ და საღამოს თუ როცა გექნება გადაცემა. კარგი. ნახეთ ამ სახლის დაასახელებ რომ მილიონები დაუმსდა ეს იცით რა, ბატონი შალვა თქვენი ბიძა არის საჯარო პირი. შესაბამისად, საზოგადოებრივი ინტერესი მისდამი არის ბუნებრივი რა. ნუ მეაგრესიულებ. რას გეაგრესიულებ? ნუ მე არაიოს გაგები. რა არ შეიძლება რომ რა შემოდიხარ, ვინ ახარ რომ შემოდიხარ? მაქვს უფლება რა. არა უფლება არა გაქვს. ვინ თქვენ წამართვით? როგორა? თქვენ წამართვით? ხო, მე წაგართვ. ვინ ბრძანდებით სახელი გვარი? ალექსანდრე ნათელაშვილი, რა სხვა რა გაინტერესებს? ნათესავი ბრძანდებით ბატონი შალვას. ხო, აბა მავინ. აა, გასაგებია. და ამ ქუჩაზე კამერით რო გავიარო, თქვენ არ მაძლევთ. ქუჩაზე კი ასაც გინდა იარე, კარებს რატო აღებ, რატო მე არ გამიღია კარები. მავინ გააღო? არ ვიცი, მე არ გამიღია. ხალხი იძახის რომ დაკეტილი იყო კარებიო. დავკეტეთ მე. ვინმემ დაინახა რომ მე კარები გავაღე? თქოთ მიპასუხოთ ვინ შეგიკვეთათ ბატონი შალვა ნათელაშვილის სახკარის გადაღება. ბარაკები ხედავ რომ იჩინის და დაქჩინის რაღაცა. ბარაკ ობამამ. დაუშვი რა. ბარაკ ობამამ აი ეხლა ბარაკ ობამას მაგივრად გინდა შენ რომ პუტინი მოგანამდო ეგ. აი რატო აკეთებთ ეგრე? ჩვენთან შეტყობინება შემოვიდა. დიახ. რომ უკანონოდ შეღწევა იყო შალვა. არა, არ ყოფილა. ხო, გასაგებია. კი ბატონო, ეხლა შეგიძლიათ თქვენ წავძალეთ, ოღონდ მანამდე სახლ მონაცემებს დავიტოვეთ. 5 9 9 ტელეფონის ნომერი. ვიფასო მეგობრებო, ჩვენ ეხლა ვიმყოფებით დუშეთის პოლიციაში. საქმე ის არის, რომ წამოვედით დარეკეს პოლიციელებმა და თქვეს, რომ ქალბატონო ბელამ, ბატონი შალვას მეუღლემ შეიტანა საჩივარი, რომ ჩემმა ერთ-ერთმა ოპერატორმა, აი აჩვენებთ ეს ოპერატორი, სცემა მას და ჩვენ გავტეხეთ კარები, მამას გვეუბნებოდნენ კიდე და შევიჭერით საკუთრებაში, ესეთი საჩივარი შეიტანა. საქმე არის აღძრული ორი მუხლით, ცემის ფაქტზე, ეგრეთ წოდებულ ფაქტზე და საკუთრებაში შეჭრის ფაქტზე და მე მოვედი რომ დამკითხონ და გავარკვიო საერთოდ რა ხდება. გამარჯობათ. გამომძიებელთან ვარ დაბარებული აქ. აქ რო შემოვიდეთ და აქ შემოვალ და დავდგებით რა. კაი, კი ბატონო, გარეთ იქნებიან, არ არის პრობლემა. ესე იგი, ვინ არის მომჩივანი, მაგას ვერ მეტყვით, ხო? მაგრამ არის ცემის ფაქტი და შეღწევის ფაქტი, მაგრამ მომჩივანი ვინ არის ვერ მეტყვით? წუთით დავარეგისტრირებ. ნუ საინტერესოა ვინ მცემეთ რა. თუ მე ვცემე თუ რას იძახიან? ადვოკატს ხო არ საჭიროებს ამ არა, ამ შემთხვევაში არა. არ გჭირდებათ ადვოკატი. თარჯიმანი ხო არ გჭირდებათ ქართულ ენას ფლობთ, ხო? კარგით, რატომ მეკითხებით ეხლა? ვალდებული ვარ ვეკითხო რა. ხო, მაგრამ ნუ ცხადია ეხლა რა, ხო არ მეხუმრებით ეხლა რა. კი ბატონო. ამ მაინტერესებს ცით, ბატონო ვიტალი. რახან მე აქ ვარ და რახან თქვენ შეწუხდით, ვიღაცამ რაღაცა თქვა ჩემზე, ხო, ბავშვები ხო არა ვართ, არა? ეს ფაქტი რომ მოხდა, ხო? რა მოხდა რა? რაც რომ მიხვედით იმ ადგილას კი და რა? და ცდილობდით გადაღებას, ხო? თუ ხო, კი ბატონო, ცდილობდი გადაღებას. ვიღებდი, მეცაც გეტყვით. აი რაც მოხდა, ეგ ფაქტი გავიგე, მაგრამ ამის გამო ხო არ ვიკითხები, რომ ვიღებდი. ვიღაცამ თქვა, რომ ცემაო, ხო? ვიღაცამ შეიძლება სხვანაირად გაიგო, მაგრამ გამოძიებით დადგინდება. გაიგოზე არა, თქვენ ხო მითხარით, რომ ცემის ფაქტზე აღიძრა კი, საქმე აღიძრა, შეტყობინება რაც არის შემოსული. ცემის ფაქტზე ხო მითხარით? ცემის ფაქტზე და უკანონო შეღწევაზეც. და ვინ იძახის, რომ უკანონოდ შევაღწიე? ანუ რა მაინტერესებს, შეტყობინება შემოვიდა, რომ მე ვცემე ვიღაც და უკანონოდ შევაღწიე სახლში? მაგაზე ეს ყველაფერი რომ მორჩება, საქმიდან შეგიძლიათ გაითხოვოთ მასალები და ყველაფერს გაიგებთ დეტალურად. კარგით, გასაგებია. მაგრამ ფაქტია, რომ თქვენ აღძარით ცემის ფაქტზე და უკანონო შეღწევის ფაქტზე, ხო, კი ბატონო, კარგით. მოკლედ, ძვირფასო ტელემაყურებლებო, საქმე არის შემდეგში. მე ღმერთის ჯული არანაირად არ ვაპირებდი კონფლიქტს ბატონ შალვასთან, პირიქით თქვენ ნახეთ, რომ ვიცავდი კიდეც. მაგრამ აღმოჩნდა, რომ ქალბატონი შალვას მეუღლე, ქალბატონი ბელა ალანია მატყუარა ქალბატონი ბრძანდება, მან თქვა რომ ჩემმა ოპერატორმა მას დაარტყა და ჩვენ გავტეხეთ მისი კარები, შეიტანა განცხადება პოლიციაში. თვითმხილველი არის რომ გადავედი? აგე ბელას უნახეთ, აი ეს ყელი ჩალურჯებული აქვს, აგე ნახეთ, მიდი. და რა მერე? აი ნახე, აგე ბელა. ჩვენ დავარტყით? მიდი, აგე ნახე. ჩვენ გვაქვს უწყვეტი კადრი, რომ ეს ასე არ არის. და ტეხავს ბატონო შალვა, მე თქვენთან მოვდიოდი აკრედიტაციის გარეშე, იმიტომ რომ ზოგადად ამ გადაცემის ფორმატია, რომ არ უნდა გავაფრთხილო, ისე უნდა მივიდე ადამიანთან. თქვენ როგორ უნდა მართოთ ქვეყანა ბატონო შალვა? არ ვიცი, წავედით.